მოგესალმებით მეგობრებო, ეს არის GGpLAY, ვაგრძელებთ Hogwarts Legacy. წინა ეპიზოდში შევასრულეთ დამატებითი მისიები და დღეს რა გავაკეთოთ და მოდი სიუჟეტურად წავიდეთ წინ, როგორც გითხარით დაბალანსებული თამაში გვექნებოდა. ეხლა გავაკეთებ ტელეპორტაციას, რა თქმა უნდა, პროფესორის კაბინეტთან. და სადღაც ახლომახლოს არის დავალება, მაგრამ დავალება მოდი ესე მოვნიშნოთ მეთქით. ეხლა კიდე მივარბინოთ საჭირო ტერიტორიასთან, მაგრამ აქ რაღაც ყუთია ნახე. აი აქ. ოპა, ჩვენი ყველასათვის საყვარელი თავსატეხი გაიჩნდა, მეგობრებო. ეხლა. მე ჩემი ტელეფონით ფოტო გადავუღი ამას ადრე სხვათა შორის ამ სიმბოლოებს. რას ნიშნავს, გავიხსენოთ და ეხლა მოიცადეთ, აგერ არის ორივე, კი ბატონო, ერთი კითხვის ნიშანი აქ არის, მეორეც აქ არის, კაი. რა გამოისახა, 0, 3, 5 უნდა მივიღოთ, ანუ 2 გვაინტერესებს ჩვენ, 2 რომელი სიმბოლოა აქ. 2 არის, აი ეს სიმბოლო ძველი. აი ეს სიმბოლო, ერთი წუთით. აი ეს, კი ბატონო, აქ რა გვაქვს ახლა? ესე ვთქვათ, აქ ცხენია, ცხენი ნიშნავს 1-ს, 1-ს დამატებული 4, 5 და უნდა ვიპოვნოთ 7 არის. აი ეს რვაფეხას ფორმის უცნაური არსება. აი ეს, აბა. всё, ეგა ძმაო, რა ვიცი, ჩინებულად არაჩვეულებრივად მივუყვებით თამაშს. რა ვიპოვნე ხელთათმანი? ძალიან ბევრი რაღაც ვიპოვნე სხვათა შორის. მოვალ ეპიზოდებში რაღაცები შევცვალოთ და ჩავაცვათ ჩვენ პერსონაჟს. ეხლა ეს რა შვება აქ? რამდენი კატა ამ თამაშს? სხვათა შორის ფილმში იყო ერთი პროფესორი ქალბატონი, დამავიწყდა იმ ქალის სახელი. დარწმუნებული ვარ დამიკომენტარებთ, რომელსაც კაროჩე კატად გადაქცევა შეეძლო. შეიძლება მაგასთან არის პირდაპირ მინიშნება. ეხლა მე ვარ გადავსებული, აი პერსონაჟი ივსება უკვე, ჯერ არ დაგვიწია თამაში, გადაივსო და რაღაც უნდა მოვიცილოთ ძმებო რა. ეს უკეთესია ბიჭო, ჩემსაზე ხო არ გადაოფ, ამაზე კაი ხელთათმანი მიპოვნია, გამოუშვი ეს რა არის? ამის დაშლა შეიძლება, მოდი ეს დავშალოთ, ანუ გავანადგუროთ, გაყიდვა არ შემიძლია სამწუხაროდ. და ეხლა როდესაც დაცარიელდა ჩვენი პერსონაჟი, ანუ ყუთიდან ამოვიღოთ ქუდი, რაღაც ქუდი ვიპოვნე. კაი, კატებთან ბოდიში, ეს რა შვება? ნუ მეგონა პერსონაჟთან საუბარი შეგვეძლო, მაგრამ კატას მოეფერა ჩვენი ძმა და მეგობარი. წავედით. წავედით და სად მივდივართ? აქვე ახლოს. სხვათა შორის წინა ეპიზოდში დიალოგებს უსმენდი და მე დიალოგის დასრულების შემდეგ ვსაუბრობდი კონკრეტულ თემაზე. დღესაც ესე იქნება ზუსტად ესე. ეხლა უნდა დაველოდო პროფესორს. და რა ხდება ეხლა, აბა? პროფესორ ფიქს მიუტანეთ წიგნიო, ის წიგნი რომელიც ვიპოვნეთ, ხო, წინა ეპიზოდში. კაი, მოიცა. ეხლავე, დირექტორი აქ, დირექტორო ატესტატი მაიტაშე. თუ არა, დირექტორი არა, ეს ბიჭო ეს ვინ მოვიდა? Rather unorthodox to say the least. Unorthodox? It's inconceivable. It's... Fig. You have a visitor. I'll see what I can find out. რაღაც თემასთან დაკავშირებით საუბრობდნენ და წავიდა მე რომ დამინახა. აი მოусმინოთ. It was a book we were after. წიგნის კვალზეა სხვათა შორის საუბარი. მოდი დაველაპარაკოთ, აბა რა მოხდება დავაკვირდეთ. What? That's... Wait. You accessed the restricted section? But how? Thinking on it, perhaps it's best you spare me the details. Fair enough. In fact, the book was below the restricted section as it appeared on the map. I want to hear everything. First, let's have a look. ნუ დაკეტილ სექციაში რანაირად შევედით, მაგასთან დაკავშირებით მომიყევი ყველაფერიო პროფესორმა. წიგნს დააკვირდით, ფურცელი ეკლია. Some of these pages seem to be missing. It appears someone has got to the book before us. Still, I
will need time to study what remains. Perhaps we can still salvage something useful, though it may take some time. I wonder why it was here. მეგობრებო, ჩვენამდე წიგნამდე ვიღაც მისულა, მნიშვნელოვანი გვერდი ამოუხევი ამოუგლიჯავს და პროფესორმა დოდამჭირდება წიგნის მოსაკვლევად. დარწმუნებული ვარ, რაღაცას მომავალში საინტერესოს აღმოაჩენ მასშიო. Rackham was a professor here. The first memory showed him and 3 other professors using ancient magic to restore a hamlet from a drought. Miriam was right. And the second memory? They were talking to a student who started as a 5th year, like I did. She could see traces of magic too. Why those memories? Perhaps this book will explain. I'll have to take it with me to London. The headmaster has insisted that I speak directly to the minister about George's death. მეგობრებო, სხვათა შორის ახლა ბნელი მაგიის მოგონებების შესახებ უამბო ჩვენმა პერსონაჟმა. ვნახე გოგონა, რომელსაც ჰქონდა ჩემნაირი შესაძლებლობებიო, გამოვხილა პროფესორს. იმ გოგონას შესახებ იყო ინფორმაცია, რომელიც წინა ეპიზოდში ვნახეთ და ასევე პროფესორმა მითხრა ეს ერთი ინფორმაცია, რომ ის მიდის მიემგზავრება ლონდონში და უნდა წიგნის თანწაღება. წაიღოს, რავი, ხა ეს არ დაკარგავს კაიგაცი. I understand. I'll see what I can learn about the missing pages while you're gone. Good. Don't neglect your studies. Your wand work is improving by the day. But you'll want to pay attention in herbology and potions. There's more to magic than spellcasting. Plenty to keep me occupied while you're gone. You've done exceptionally well. I look forward to seeing all that you've accomplished when I return. Oh, and don't neglect your friends. You may be surprised by how much you can learn from them as well. პროფესორმა მეგობრებოსიო. უნდა დაგხვდოს და ჩვენი პერსონაჟი მას დაპირდა სანამ ის არ იქნება, რომ მოძებნით დაკარგულ ფურცლებს, მაგრამ პროფესორმა ესეთი რაღაც გითხრა. მაგიკოსობა არ არის მხოლოდ და მხოლოდ ჯოხის ქნება, მაგიკოსობას სხვა ბევრი განხრა აქვს. ამ შემთხვევაში იგულისხმა ელექსირების დაკრაფტვა შექმნა, ტრავალოგია, ანუ ბალახთმეცნიერება და მეგობრების კარგად გაცნობა. წერილები მოდის, ბიჭო, ფოსტაზე ხო არ გადააქვს ეს წერილები, კაროჩი, ჩვენი ოთახიდან უნდა გაიხსნას, ან აი აქედან. ფოსტიდან. ესე იგი, ამარ რა მომწერა რა? დადგა დრო გვაჩვენო რა ღირხარო, ანუ დუელებთან დაკავშირებით რაღაც ახალი ჩელენჯი გაიჩნდა, დარწმუნებული ვარ. და ამ რაღაც ჰოქსმიტში გელოდები მოდის სასწრაფოთო. ოპა, კვესტები მოგვეყარა თამაშმა, ხო ვიცი თქვენი? კაია, რა ხდება ახლა? ესე იგი, ნატიმ ეხლახანს გამოგიგზავნათ სევა. რომ გამცნოთ, კაროჩე, რომ თქვენთან საუბარი უნდაო რა. ეს ბურო გამოგიგზავნა მაღაზია ბაზარი, მაინც საერთოდ აბა. ესე იგი, ეს არის ჩვენი ჰოგვარდსის მაპი, ახლა უნდა გადავიდე მსოფლიო მაპზე მეგობრებო, აი ესე. და მოდი ახლა დეტალურად დავაკვირდეთ, რამხელა მასშტაბები აქვს ამავს. ძალიან დიდი. ნუ ეს გავიგე, კაროჩე, რა უნდა გავაკეთო, მივხვდი? Nebismir დროს გადასვლა რო შემიძლია. იყო ბიჭო, რა წერილები დააყარით. რაღაც ჩემი დავალებები შეასრულა და გთხოვ ამის მერე შემოიხედეთ ჩემთან, ბიჭო, რამდენი დავალება დამემატა, მოიცა, დავალებები. გვაქვს მთავარი დავალებები, სიუჟეტური დავალებები მეგობრებო და გვაქვს ასევე რომ დააკვირდეთ საიდ მისიები, ნუ ყველაფერს შევასრულეთ, მე გვირდებით. საერთოდ ყველაფერს. ეხლა ნუ ეს დავალებები იცით, ეხლა ჭკვიანი გასაღებების შესახებ, ამას დავანებო თავი. მოდი დავიწყოთ, წავიდეთ ტრავალოგიის გაკვეთილზე, ანუ ბალახთმეცნიერების გაკვეთილზე. ეხლა მაპი გავხსნათ. და სად უნდა გადავიდეთ? აი აქ გადავიდეთ ეხლა, აი აქ. Всё, ტელეპორტაცია განვახორციელეთ და დავეშვით ახლა მისიისკენ. მეგობრებო, ამ თამაშის გეიმპლეი დარწმუნებული ვარ 100-ჯერ და 200-ჯერ მეტად გაიხსნება, უფრო საინტერესო გახდება. ნუ კიდევ ერთი ფანტანი ცენტრალურ დარბაზშიო. კაი. წამო. ესენი რო ვიკითხოთ. კაი, ხანი ძმაო, ამ თამაშს ვერ მორჩებით ყველაფერი. ოპა, ეს არის ამ ბალახთმეცნიერების გაკვეთილი. ოპა.
ნახეთ როგორ განცალკევებულად არის ამის საკლასო ოთახი გაკეთებული. ასწორებს. ნუ დაველოდოთ პედაგოგს და დავაი დავიწყოთ ახლა საინტერესო გაკვეთილი. Good morning, Professor Garlic. How wonderful it is to see you again, Lenora dear. Oh, here. You'll need these for today's class. A little treat for your auntie. Ah, hello. Class, please welcome the newest rose in our garden. We do look forward to growing together. How thrilling it is. ეს მასწავლებელი სხვათა შორის კაიროჟაა. ჩვენ მოსვლამდე გოგონას რაღაც კვახია ჩუქა, ეს შენ ესე თქვათ, დეიდა საუღეო, უგრევა უსაჩუქრა და ჩვენი თავი მთელ კლასს გააცნო. The prudent herbologist is no more afraid of the venomous tentacula than the bouncing bone. და ამბობს და საუბრობს რამდენად მნიშვნელოვანია ბალახწოდნეობა. Now then, ყველა today ჯადოქრისტის. we will be acquainting ourselves with the mellifluous tuber known as the mandrake root. მანდრაგორას მცენარეს გავეცნობით დღევანდელ გაკვეთილშიო. Let's see if we can't make our fibrous friends a bit more comfortable, shall we? First, let's protect our ears. მაგრამ სანამ დავიწყებთ გაკვეთილს, მოდი დავიცვათ ყურები. აჰა, ясно. Now, everyone, grip their mandrake by the tendrils and give it a ეხლა კიდე firm ყველამ tug. თქვენი მანდრაგორა აწიეთ აერშიო. დავაი. სასწრაფოდ ჩასვით ისინი გარშოკებში გასასწრაფოდ. მალე ბიჭო, თორე დაგაყრუვა მაჩე. ეს რა აპასნი როჟა ყოფილა ძმებო, ჰა? The soil should envelop the root like a warm, dirty blanket. მიწა უნდა დაფაროს ფესვები, როგორც თბილმა ადიალამ. მანდაგორა აქ დამშვიდება. Reparo. I'm very sorry რა about that. კლასნი თამაშია Yours was ჩე. a bit mature, I'm afraid. აი ზროსლი უფროსი მანდაგორაში ხვდა მე ძალიან წყდება გულიო. Splendid work, everyone. ყველამ კარგად იმუშავა. ნუ კაი როჟები ხართ რა, მასწავლებელმა კაროჩე აგვიხსნა რომ ეს მანდაგორა ფესვებიდან არ უნდა ამოვლოთ. ეს შეიძლება გამოსადეგიც იყოს, ხო იცით მეგობრებო? ხორსასმენები რო გაიჭიროს ახლა ეს ხმის დამახშობლები ჩვენმა პერსონაჟმა და ხალხმრავლობაში მასაში რო ამოიღოს ეს მანდაგორა მიწიდან, დარწმუნებული ვარ, ბევრს დააკრუებს. აქ რა სცენარეებია ერთი წუთი. I wonder if hippogriffs like mock. პროფესორი იმედია ქურდობაში არ ჩაგვithulis ამას. მე მგონი არც არაფერი რა, ბალახების დეფიციტი კი გვაქვს ამ თამაში, მაგრამ არაფერი. აი მივიდეთ აბა რა უნდა? Yes, Professor. Firstly, well done with your mandrake. They can be rather difficult to get a grasp of. თქვენი შესაძლებლობები მომეწონაო, სხვათა შორის ამ გაკვეთილზეო, მოეწონა როგორც მოვეკეცით მანდაგორს და მოდი უთხრათ რომ ჩვენც მოგვეწონა. Actually, I enjoyed it. I couldn't help but catch your enthusiasm. How kind of you. It seems you're already taking to herbology like a mandrake to fresh soil. Now, as I mentioned, next we'll be planting dittany. Let us find you some seeds. I already have some, Professor. Picked them up in Hogsmeade. You visited the magic neep. Wonderful. A prepared student is bound to bloom. I've arranged for you to have your own potting table here in the classroom. Wasn't easy to spare one on such late notice. Plant the seeds there now, and you can return to harvest them later. Even with soil, sunlight, and a bit of magic, they will take time to grow. კაი მეგობრებო, სხვათა შორის ეხლა პროფესორმა ესეთი რაღაც გითხრა, Niffler's fancy or roses. რომ სცენარე უნდა დარგო და ჩვენ უთხრათ რომ სცენარის დასარგავი ესე თქვათ, თესლი ჩვენთან გვაქვს და რა თქმა უნდა ამას დავრგავთ და დავთესავთ. ნუ ჰოქსმიდში როდესაც ვიმყოფებოდით, Sharps class. შევიძინეთ ჩვენ გაიხსენეთ კარგად და მიხვდებით რაზეა საუბარი. ეხლა უნდა დავრგოთ აქ სცენარე. ეს დიდი ალბათობით თამაში თავის მექანიკებს გვაცნობს თუ რანაირად უნდა გავზარდოთ ბალახები და უკვე რანაირად უნდა გამოვიყენოთ მომავალში ისინი კრაფტინგისთვის. ბევრი ერთმანეთისგან განსხვავებული სცენარის თესლი გვაქვს აქ რო ხედავთ. ჩვენ ამ შემთხვევაში გვაქვს შეძენილი მხოლოდ და მხოლოდ ბედიანას თესლი. დავაი, დავრგოთ.
და დააკვირდით, ყველა მცენარეს გაზრდისთვის აქვს თავის დრო. ეხლა მაგალითად ეს მცენარე, რომელიც აქ მოვათავსეთ, იზრდება 9 წუთში და 50 წამში. გასაგებია. ანუ ეგრევე აღება არ შეგვიძლია. Done. Once it can be harvested, your destiny will be ready to use in Wiggenweld potion. I'll let Professor Sharp tell you about that. Now, what's რაღაც სხვათა შორის მაზის სახელით, როგორც კი სცენარი გაიზრდება, მის დასამზადებლად უკვე ყველაფერი გექნება. Chinese chomping cabbage? You'll find that some plants are better suited to uses outside of a cauldron. The cabbages do get testy without something to chew. Fortunately, I have a dummy for them to gnaw on. Be a dear and let them have a good chomping. Yes, Professor. They're in the other greenhouse. It's just at the end of the footbridge leading out of this room. Your classmate, Mr. Pruitt, has kindly offered to accompany you. Come back and see me when you're finished. Oh, and mind your fingers. They do bite. აჰა, მეგობრებო, ძალიან კაი კვესტი, შესანიშნავი კვესტია, მომწონს ჯერჯერობით. ჩვენ მეგობარს უნდა გავყვეთ საკლასო ოთახის სხვა მხარეს, რადგან რაღაც კონკრეტული მცენარის შესახებ რაღაც უღაცები უნდა აგვიხსნას და გვასწავლოს. ამ მცენარის შესახებ ჩემო მასწავლებელმა მითხრა პედაგოგმა, რომ მას შეუძლია დემეიჯის განხორციელება მოწინააღმდეგეებისთვის. ნუ ბრძოლაში გამოვიყენებთ რა. რანაირი მცენარე იქნება, მოდი შევამოწმოთ, აქ რამე ხო არა, ერთი გავიხედ გამოვიხედო, რაც არაფერი. ამოდი ბიჭო, აქეთ წამოყევი, სად მიდიხარ? Well, thank you. აქეთ წამოდი, მე მანამდე აქ გავპარსავ ქაურობას. ესე ბევრი სახეობის მცენარე შევაგროვეთ Dragon skull from crushing you. და ჩავირბინოთ ხლა, აქ რა ხდება, აქ რამე არის? აჰა, რაღაც ბალახები, ბიჭო, ბალახები, კაია. всё, მორჩა, მეგობრებო, დიდი ალბათობით ნაგულისხმები იყო ეს სცენარე, პედაგოგმა მითხრა, რომ ხელი არ უნეკიდა მისთვის, იმიტომ რომ ის იკბინება. რა ქვია მას? იაპონური კაპუსტაო, ბიჭო, იაპონური კომბოსტო გაიჩნდა, ხო არ გადაოხო. კომბოსტო ნახე, ბიჭო, ეს ლიმონკების პონტში გაიჩნდა თუ რა ხდება? აბა. всё, 8 კომბოსტო გავაზრეთ რა. მე ხარ რა ხდება, ძმა? მანეკენს ესროლეო და რანაირად ესროლო? ოპა, დააჭირე alerts და შემდეგ კი ბატონო. გახსენი მენიუ რა. აჰა, გასაგებია, სწრაფი გამოყენების მენიუ, მეგობრებო, მაინტერესებდა სხვათა შორის რანაირად ხდებოდა კონკრეტული ზეთის გამოყენება კონკრეტული ბრძოლისას, მაგრამ თამაშმა ის ელამაზად და ტექნიკურად გვამცნო უკვე რა უნდა გავაკეთოთ. ავირჩიოთ ჩვენი კომბოსტო. მაქვს კომბოსტო, ეხლა რა ხდება, ბიჭო? და ეხლა უნდა ვესროლო ამას? აბა? ბიჭო? ამ თამაში მეგობრებო კომბოსტო ყოფილა. დიდი აპასნი რაღაც რა, დიდი აპასნი. Vicious little bastards, aren't they? My kind of plants. Not like stupid booba tubers and bouncing balls. პატარა და ძალიან საშიში, აი ზუსტად ესეთი მცენარეები მომწონსო ჩვენმა ძმამ და მეგობარმა. But well, imagine that wasn't a dummy. მოდი უთხრათ, რომ ხანდახან ისინი გამოცადეგები იქნებიან. ეხლა ამ კომბოსტოების როლას მეგობრებო, სიმართლე გითხრათ, ხშირად არ ვაპირებ. შიგადაში გავიქნიოთ თითო-თითო, ეხლა ხო ვაზე ხარ მეტი მრავალფეროვნებისთვის. I suppose they could prove useful outside of the greenhouse. Nothing wrong with a bit of backup, even if it is. აი, სიგნალებში და გამოქვაბულებში ნებისმიერი დახმარება იქნება გამოსადეგი, მით უმეტეს. You can't be above throwing a ოდესაც crucifer არაფერი especially აქვს კომბოსტოების გამომადგებაო ჩვენმა Dogwood ზღვამ. Death Cap has more of them if you're keen. Other plants too. Ones your parents wouldn't plant in the garden. You get the idea. Anyway, we probably ought to head back to class. რაღაც ადგილის შესახებ მიამბო სხვათა შორის, სადაც ძალიან ბევრი სცენარი იყიდება. ეს დარწმუნებული ვარ, ჰოქსმითში უნდა გადავიდეთ, იმიტომ რომ ცენტრალური ლოკაცია გაყიდვა ვაჭრობისთვის შემქმნელებმა, როგორც უყურებ და ვაკვირდები. ჩაიფიქრეს ჰოქსმიტი, მან რა თქმა უნდა, როდესაც რამის ყიდვა მომინდება, გადავალ მერე რა. და ამ კრაფტინგის დეტალებში, აი მაზების, ესე ვთქვათ, შესაქმნელი, ესე ვთქვათ, რესურსებში, ბალახებში, რაღაც უღაცებში ფულის დახარჯვას არ ვაპირებ ვაფშე რა. მით უმეტეს ეხლა თამაშის დახურვა შემიძლია მაზების გარეშეც, მაგრამ დარწმუნებული ვარ მეტი დემეიჯის და მეტი, ესე ვთქვათ, მრავალფეროვნების მისაღებად გეიმპლეისგან ეს მაზები უნდა გამოვიყენოთ, ნუ როგორც ვიჩერში რა. I tended to the Chinese chomping cabbages, Professor. Remarkable plants, aren't they?
I hope they weren't too much trouble. Oh, don't see any bite marks or missing digits. And good, as you do seem to be quite green-fingered. Oh, I'm eager to see ხელები your რადგან soil წყობაში გაქვს continue ყველა to ხელი, blossom. მე მგონი სუბუქი ხელები გაქვს და შეგვაქო პროფესორმა რა. Magical plants have so much to offer. I'm eager to learn more. I'm glad. სცენარებს შეუძლიათ Our ბევრი body ესე is თქვა, a bounty სიკეთის მოტანა subject. ჩვენთვის Tend to your garden. და მე ბედნიერი ვარ, რომ It will სწავლობ tend to მათო, you. აჰა, ჩვენმა ძმა. Well, I suppose. ნუ დღეს that's გვეყოფა? everything. შემოიარე Do come ოდესღაც, over for a chat sometime. I so წავიჭორაოთო. enjoy checking in with my new students. მე ძალიან მიყვარს ახალბედებთან საუბარიო. კაროჩე, კაი პროფესორია ეს რა. ისეთი ახალგაზრდა, ხიარული, კომუნიკაბელური, ჯიგარი ხარ. გაასწორა შენმა გაკვეთილმა ნახდათ. პროსტა ეხა რა მაინტერესებს იცი ძმებო? ეს რა ვიცმო, ამას უნდა 4 წუთი ეხა. ნეტა მედიტაცია როგორც ვიჩერში, ეგეთი რამე არ შემილია ბიჭო აქ ამ თამაში. რომ ანუ დრომალე გავიდეს და სცენარე უკვე რო გამოვალ მედიტაციიდან, დამზადებული იყოს, ანუ გაზრდილი იყოს, საინტერესოა ძალიან მეგობრებო. მოიცავა. აბა აქ რა ხდება? ოპა, შეგვიძლია მეგობრებო, სხვათა შორის ეხლა დავაკვირდი. დროის დასაჩქარებლად დაიცადეთ აქო, მიდიობა. ეხლა თუ გაზრდილი დამხვდა ეს, ანუ ღამეა უკვე. ვაფშე მაგრად გაასწორეს, მაგრამ როგორც ხედავთ მედიტაცია მეგობრებო, არანაირი კავშირში არ არის აქ დროსთან რა. სცენარეს კონკრეტულ სცენარეს თავის დრო აქვს გაწერილი და იმ დროში უნდა გაიზარდოს მედიტაცია არ შორის. ნუ ტეხავს, მაგრამ რას ვიზავთ, არა უშავს. დავასრულეთ ჩინებული არაჩვეულებრივი გაკვეთილი და მე გთავაზობთ ეხლა რა ხდება ეს, აბა. შემდეგი გაკვეთილი, რომელიც მე უნდა ესე ვთქვათ, ავითვისო და დავესწრო, არის მოხარშვის გაკვეთილი, ანუ ხარშვის გაკვეთილი, ბიჭო, ჩვენი საყვარელი გაკვეთილი. ახლა წავიდეთ და ჩავხარშოთ მაშინ რაღაცეები. What are you up to now? აიცა მაპი გავხსნა, მოუნიშნო. აი ეს, всё. სად ვარ ახლა, აბა? სად ვიმყოფები? ნუ ჩავირბინოთ აქ. გაიდაბლა მიწევს ჩასვლა, მაგრამ ჩავალ. რო გონია რომ ახლოს ახარ მისიასთან, ამ დროს ძალიან შორს იმყოფები, იმიტომ რომ ძალიან ბევრი სართულია, ანუ სართულების მიხედვითაა დაყოფილი ლოკაციები. ფანდურამ ჩამოკრა ხა იქ. ჩემ დანახვაზე, ეს რა თავსატეხია ეს გახსნილია. და სადაა, ბიჭო, სადაა ხარშვის გაკვეთილი? ოპა, მე მგონი მიუახლოდით, რა სიტყვით თქვენ, ქვაბები, რაღაცეები უკვე ვიზუალურად ეთყობა, რომ სწორ ადგილას ვიმყოფებით. დავაი, დაველოდოთ მასწავლებელს, მაგრამ სანამ დაველოდოთ. ერთი რეველიო, შმეველიო გავაძროთ. მასწავლებლის მოსვლამდე რაღაცეები. მოვიპაროთ. აი. ეს რა არის? პროფესორ შარპის რაღაც ნიშანია ეს სხვათა შორის. რაღაც არაჩვეულებრივი სისტემის მანიშნებელია ეს მედალიონიო რა. აი ძმა. რეველიო შმეველიო გავცხოთ. ნუ არაფერი აქ აღარა. დავაი დაველოდეთ პროფესორს. ამას ვერ ხსნი? როგორ ვერ ხსნი წერილი? რაღაც თარიღი წერია 1875 წელი და რაღაც ცენტრში გაგზავნილი წერილია რა. არაფერი განსაკუთრებული, ან სათვალეც გავაძრე ამასობაში. კაი, დაველოდოთ. ოპა, ეს არ მომეწონა სხვათა შორის დაველოდე და მისი არ დაიწყო, აბა. ეხა ბაგი არ გაიჩიტოს, ბიჭო. არა, არაფერი არ მოხდა, სამწუხაროდ. სამწუხაროდ რა საბედნიეროდ გადავრჩით. Potions is one of the most challenging and hazardous subjects taught at this school. As 5th years, you will be required to reach new heights of both discipline and intellect. You will begin this term by brewing a Wigan-Weld potion. Mr. Takar, can you tell us why this particular potion might come in handy? Yes, Professor Sharp. The Wigan-Weld potion can be used to sterilize and even heal a variety of injuries. It can heal some injuries, but not all.
Points for Ravenclaw. Before today's class is completed, each of you will have brewed a Wiggenweld potion of your own. You never know when you might need it. Please begin. კაი მეგობრებო, პროფესორი შემოვიდა, რეაბოვი ატვარი უნდა შევქნათო დღესო და ერთ-ერთ მოწაფეს დაუსვა კითხვა. აბა რისთვის გამოიყენება ეს ელექსირი თუ იციო და მან მიუგო რომ ჭრილობებს კურნავსო და პროფესორმა არასწორი პასუხიაო, ყველა ჭრილობის განკურნა ამ ატვარს არ შეუძლიაო და დაგვიწერა ქულები ჩვენ. ეხლა დღევანდელ გაკვეთილში ანუ უნდა ვისწავლოთ ამ ელექსირის შექმნა მეგობრებო. Please be meticulous when adding powder to your potions. დაამატეთ გარშემოში. Could be disastrous. ეს ზეთიო დავაი. რაღაცები ჩავყაროთ. ჩავასხათ. რაღაც სოკი ჩავასხი, კიდევ ერთი წვეთი. ოჰო, ეს რა იქნება, ბიჭო, ეს რა იქნება, ა? აგრა გაასწორებს ამის პატარა სტაკანით დარტყმა ჩემი. I see most of you have not forgotten how to stir. ხედავ ბერტვინგას დავის და როგორ უნდა მოიქცეს ესე ვთქვათ. ქოთანსო? ქოთანს რა ქვაფს? Well done. არ არის მარტივი წამალი, კარგი. You'd also do well to practice brewing the defensive Edurus potion. ესე ვთქვათ, რაღაც დამცველი ზეთის სწავლება შემოგთავაზა, პროფესორმა მთხოვარ ეს მესწავლებინა შეთვისო. შეგვიძლია აიღო ინგრედიენტები, ისინი არის ჩემ კაბინეტში. მაგრამ მომავალში შენ თვითონ უნდა მოიტანო ყველა ინგრედიენტი, რა, ясно. Others, however, may be harder to obtain and will require you to be a bit more resourceful. Come and see me when you've finished brewing, and we'll see if it was skill or luck the first time round. ესე იგი, მეგობრებო, ახალი, ასე ვთქვათ, ელექსირის დამზადება შემოგთავაზა პროფესორმა, რადგან ჩვენმა ძმამ და მეგობრებმა იმ პროფესორმა ვისთან ერთად დრაკონი თავს დაგვესვა, თხოვა, რომ რაღაც თავდაცვის ელექსირის დამზადება ასწავლეო. ნუ, ეს დარწმუნებული ვარ, ეს ელექსირი ამას თუ დავაკაჩავებ ბრძოლის დროს, მოწინააღმდეგები დიდ დემეიჯს ვეღარ გამიკეთებენ, ანუ შეამცირებს, ასე ვთქვათ, მათ დემეიჯს, თავდაცვას მომიმატებს, ანუ და პახოდ ვისაა საინტერესო პროფესორმა მითხრა ამ ესე ვთქვათ რესურსებს ამ ზეთის შესაქმნელად სულ ვერ მოგცემო ყველაფრის 300 აწელნას ჩვენი ხობით მოძებნა მოგიწევს. ნუ ეგ ისედაც ვიცით ძმაო. He did say that. He wants me to get more ingredients to brew another potion. Brilliant! You, my friend, have been presented with an extraordinary opportunity. You remember me, don't you? Gareth Weasley. Ah, yes. We met in the common room. Listen, anyone with a troll-sized brain can brew an Edurus potion. I'm working on something that's certain to be spectacular. I'm just missing one tiny last ingredient that will add that extra spark. I suspect that's where I come in. You're as clever as I'd hoped. I simply need a single Fwooper feather. As you'll already be in Sharp's office with his permission, perhaps you could grab it for me. მეგობრებო, ეხლა მან ესეთი რაღაც გითხრა ჩვენ, დიდი შესაძლებლობის მომსწრენი ვართო, ანუ დიდი პატივია პროფესორის კაბინეტში ესე შესვლაო და შენ რომელი ესე ვთქვათ ელექსირის მოხარშვასაც აპირებ, მაგას ჩვეულებრივი ტროლიც კი მოხარშავს, ეგ არის მარტივია, მაგრამ მე ესეთი რაღაცის გაკეთებას ვაპირებ, რაც ნამდვილ ფურორს და ესე ვთქვათ საოცრებას მოახდენს ამ კაბინეტშიო და გთხოვა დამეხმარეო, ანუ დახმარებაში რა ეგულისხმება პროფესორის კაბინეტში რაღაცა ჩვენ შევდივართ, ამას უფლება არ აქვს, რომ შევალთ ჩვენი ინგრედიენტების გარდა უნდა ავიღოთ რაღაც არსების ფრინველის ბუმბული. ამ ბუმბულით ამან უკვე რაღაცები უნდა, რავი, ჩალიჩოს. მოდი დავეხმაროთ. I'll get you the Fwooper feather, as long as you're certain Sharp won't miss it. დუპერას ბუმბული, დუპერა რა არსება არ That ვიცი. valuable. Wait until you see what I'm brewing. Hurry back to me when you have the feather. შენ ნაზიერ ხარ, რის მოხარშვას ვაპირებ დაბრუნდი ჩემთან მალეო. კაი, მაცად ერთად. ეს რა არის? პეპლამბას კვერცხები. დავაი, კვერცხები კაია ძმაო. კვერცხები აუცილებელია. ეხა ეს რა არის? ეს იმის ბუმბულია, ხო? ბიჭუნა რო გთხოვა. რა მაგარი ბუმბულია. ნახე რა კალასნი არსების ბუმბული გაიჩნდათ, ანუ ვარდისფერი ბიჭო. და ეს რა არის ე? ეს რა უბედურებაა ბიჭო. ეს რა მგელიდებს მაგიტაზე. ეს უნდა მოხარშო შენ ბიჭო? ესე იგი, გლების ყველობით დარწმუნებული ვარ დავარდება ეს, რაც ვიპოვეთ.
მოდი მიცეთ ამას ბუმბული ამ არასწორს. Here's the flopper feather you wanted. Brilliant! Thank you. This is going to take a moment to brew. დიდი მადლობა კიდევ ცოტა და იქნება მზადო. გააგრძელე. მოხარშვა შენო. მე გეტყვი ოდესას დავასრულებო. იმედია პროფესორმა არ დამინახა ეს რომ მოვტეხი აქედან და რომ მოვიპარე რა. გაი, ჩვენ ეხა ჩვენი საქმე გვაქვს საკეთებელი. გაიხსნა მეგობრებო სტენდი მაგიდა, სადაც მოხარშვა შეგვიძლია ზეთების. და რა ხდება ეხლა? აჰა, რამდენი სახეობის ზეთის მოხარშვა შეგვიძლია კონკრეტულად ზოგი რას გვიმატებს, ზოგი რას. ნუ ეს ჩვენი ცენტრალური ზეთი. ელექსირი, რომელიც გვიმატებს სიცოცხლეს, ეს რა არის? ზეთი, რომელიც თავდაცვას გვიმატებს, ანუ რომელიც უნდა დავკრაფტოთ, ედურუსის ზეთი. მაქსიმას ესე ვთქვათ, ელექსირი გვაქვს, რომელიც დემეიჯს გვიზრდის და ეს რა არის? აჰა, ნახე, ეს არის მოკვლევის, ანუ რა, ნივთების მოსაძებნი ზეთი. ამას მეგობრებო, თუ დავკრაფტავთ, ჩემი აზრით, ისეთი რაღაცების დანახვას შევძლებთ, რასაც ჩვეულებრივი თვალით ვერ ვამჩნევთ. ნუ ეს მომავალში ამის გაპრობვა და შექმნა, რავი, არ იქნება ცუდი, ცადოთ. მე ახლა შევქმნი ამას თავდაცვისას. რა კლასად აქვს გაკეთებული, ნახე. 24 წამი გვინდა, ხო? დავაი დაველოდოთ. And now we add the mallow sweet and that's odd. What's happening? Wait. ეს რას ხარშავს ეს? ოპა. ზამეკანია მე მგონი ჩემი გარკნა. რა მოხდა ვერკნა? Well done, Gareth. რა კაცია ჩემი. ამჯერად რა მოხდა მისტერ ვიზლი? მაპატიეთ პროფესორო. გრიფინდორს ვაძლევ ქულებს კიდევ ერთხელ. დაისაჯე, შეარასწორო დაისაჯე, ბიჭო, დაისაჯე. თავი რო არ გაქვს. არც უნდა იბახიბუხო, ბიჭო. უნდა ეჭდე წყნარად. ეხლა აქ რა ხდება, ვა? всё, მეგობრებო, დავამზადე როგორც ხედავთ. და შემიძლია დავამზადო ესეც ბარემ რა, ესეც რა ვიცი, ესეც დავამზადო თქვენ რა სიტყვით, აი ეს. აბა, ერთი წუთი უნდა ამის დამზადებას. სანამ ეს დამზადდეს, პროფესორს მინდა ველაპარაკო, მაგრამ მე სიუჟეტურად სადმე სხვაგან არ გავიჩიტო და ესე მოხარშულ მდგომარეობაში არ დამჭს. ამ ყველაფერთან ერთად რაც დღევანდელ ეპიზოდში ვნახეთ და ვიხილეთ მეგობრებო, ერთი კითხვა მებადება, მომავალში ამ ზეთების დამზადება და ამ ელექსირების დამზადება სად შეიძლება მოხდეს? ნუ დღეს რაღაცების კრაფტინგი ვისწავლეთ, მაგრამ მომავალში ეს სათითაოდ უნდა ვიაროთ ამ კაბინეტებში, არ ვიცი. დარწმუნებული ვარ, ესე არ იქნება. დარწმუნებული იქიდან გამომდინარე ვარ, რომ სამყაროს მოკვლევის დროს პოულობ ისეთ ნივთებს და ისეთ დეტალებს, რაც შენ საკუთარ სახლში შეიძლება დადგა. ნუ ავეჯი, თეფშები, რაღაც ეგეთ რაღაცებს დეტალებს პოულობ, კაროჩე. ეგენი ეხა ეთყობა უეჭველი მომავალში საკუთარ სახლს და ბაზას შევქმნით. მე მად მომავალში გადავალთ, მანდ ჩავხარშავთ, მოუხარშავთ, რავი, შევჭამთ, დავლევთ, რა ვიცი, გამოვიძინებთ და გავაგრძელებთ მოგზაურობას. ესა ვიყვება. Felicisi, საინტერესო რაღაც შევქმნით. I brewed an Adurus potion as you asked, Professor. I'm surprised you had the time. You seemed rather busy helping Mr. Weasley brew chaos. მე შევქმნი, ესე ვთქვათ, ელექსირი უთხარით და პროფესორმა საოცრება ეს ყველაფერი რომ გამოგივიდათ, იქიდან გამომდინარე რომ თქვენ მისტერ ვიზლის ეხმარებით თავის ექსპერიმენტებში შემოჩნია. I'm sorry, Professor. თქოთ მოპატიოთ პროფესორო. მე მეგობრებს დახმარებაზე ვარს ვერ ვეუბნებიო. I shall assume that you've learned a lesson. As for the work ყველა ადამიანმა უნდა აგოს პასუხი თავისი საქციელებისთვის. იმედია გაკვეთილი აითვისეო. I confess I was skeptical given the advanced nature of this class and the fact you're a new student. I'm glad I was able to meet your expectations. A rare occurrence. And you do well to remember that you're not a potions master quite yet. In addition to having a solid grasp of how to combine various ingredients, you should gain an understanding of the ingredients themselves. Pay particular attention in herbology. The plants you nurture there are often essential to the potions you brew here. Now, I recommend that you find a safe location in which to practice brewing. You cannot leave a hot cauldron simply anywhere. That'll be all.
всё, მეგობრებო, პროფესორმა ნუ არც არაფერი განსაკუთრებული ამ კრაფტინგის შესახებ გითხრა ინფორმაცია და ჩემი რჩევა იქნება მომავალში იპონოთ ადგილი, სადაც ამ ყველაფერს განახორციელებთო. ნუ ხარშვისთვის ანუ ლოკაცია რა. ეს კომბოსტუები ლიმონკები ვით რომ აქვს დამატებული სწრაფი გამოყენების ნივთებში. ეხლა მეგობრებო, რა ხდება, სად შეიძლება წავიდეთ, რა შეიძლება გავაკეთოთ, მოდი გავცდეთ ამ ტერიტორიას, ეს რა არის ე? ოპა, მეგობრებო, მე მგონი გაგულავება გვიწევს, ხო? ქალაქ გარით. ოპა, საინტერესოა ბუნებაში. ნუ ნატიონაი უნდა ვნახოთ და უნდა შევხვდეთ მას. აჰა. მე უნდა გავიგო რა უნდა მასო ჩვენმა პერსონაჟმა. მონიშნე ერთი ეს ძმა. ჰოგვარტსში გადადი ერთი ძმა. ერთი ეს გამიხსენი ძმა. აქედან ვერ გადავალ, აქ შანსი არ აქვს ასასვლელი. ნუ აქედან რო წავიდე ძალიან დიდ დროს დავკარგავ და აქედან მოკლეზე არა მაქვს. აბა. როგორ არ მაქვს? აქ დამატებითი მისიაა, დააკვირდით? ეს რა დამატებითი მისიაა? ნუ ეს დუელის კლუბია და მაგის მისია, ამას დავანებებ თავს. всё, მეგობრებო, ტელეპორტაცია გავაკეთეთ ძალიან საინტერესო ადგილას, გამოვედით ბუნებაში, ნახეთ რა სილამაზეა და რამდენად უზარმაზარი სამყარო აქვს Hogwarts Legacy-ს. ძალიან უმწონს, აი მართლა ძალიან უმწონს ეს სამყარო, ყველაფრის მოკვლევა მინდა, მაგრამ მოკლევით ჯერჯერობით თავს ვიკავებ. იქიდან გამომდინარე, რომ გადაადგილების საშუალებები არ გვაქვს. ნუ მომავალში დარწმუნებული ვარ, ცოცხს დავითრევ და უკვე ცოცხით გავცხებ დუჟენიას. ცოცხის მერე 4 ფეხა მეგობარსაც ვიყოლიებ, დიდი იმედი მაქვს, იმიტომ რომ gameplay ტრეილერებში იყვნენ ნაჩვენები ეს არსებები. და წავედით, სად წავედით? აქ რა ხდება ე? Revelio. ოპა. ეს ვისი ბაითი აქ? აბა. ოპა. სახელმძღვანელოს გვერდი. ესე ვთქვათ, ინსტრუმენტების ნაბორი, ჩემი რჩევა იქნება მოაჯადოო, რომ ისინი გამოიყენეო რა. რანაირად მომაჯადოო, რა ვესროლო ამას, აბა. აბა. არა, ნარშვება არაფერს არ მუშაობს, ეს რა პოსტერებია აქ. 34 ოქროს გავაძრე ამასობაში და ეს რა არის? ოპა, ინვენტარი, ეს უკვე არ მომწონს რა, ეს ძალიან მაგზიანებს რა. ეს ემანუალე გადავსება ცოტა ზედმეტობაა, კაროჩი. რამდენი გადაივსება, ესე უნდა შევიდე და რაღაცა უნდა მოვიცილო და რა, რა პონტია ბიჭო ეგ, მოდი შევცვალოთ ეს სათვალე, ამაზე გაცილებით მაღალი ხარისხის, ანუ მაღალი ხარისხის არა, მაღალი სტათების სათვალე ვიპოვნე, პილოტის, ავიატორის სათვალე. ამას გავტეხავ, მოვიცილებ. კიდე რა შეიძლება მოვიცილო, იმიტომ რომ გადავსებული ვარ. ეს რა შვება ბიჭო, ამას რამდენი აქვს? პლუს 21-ით მეტი აქვს ამას შესაძლებლობები, ხო არ გადაობ ერთი ამას 22-ით ბიჭო ვაფშე. ოპა, ეს მაგარი რაღაც გავაძრე ძალიან, მოდი ამას გავაქროფ აქედან, ამასაც გავაქროფ აქედან. და რა გვაქვს კიდე ერთი გადავხედო თავი, აბა, თვალი გადავალოთ პროფესორეთ. ხელთათმანში რა ხდება? ნუ არც არაფერი, ტარი შევცვალოთ. ტარი მოდი დღეს იყოს აი ეს. და კუდი. ოპა, არტურ მორგანი გავაძროთ ძმებო. და Red Dead Redemption-ი თქვენ წინაში. რა ვიცი, მე მგონი ყველაზე კაი კუდია ეს. კაი. ოპა, არტურიკა. просто ამ პიჟამოთი სიარულიც არ მინდა თქვენ ძმობას ვიცავა რა. არ მომწონს, არ უხდება. აი ეს იყოს. ეს ჯობია. ნუ პერსონაჟის ვიზუალის შეცვლის შემდეგ აქ რა იმალება, აბა, რაღაც ხელთათმანი უფრო მაღალი ხარისხის ვიდრე მე მეცვა. აი ეს ხელთათმანით შევცვალოთ, პარე. შეიარაღება ხელთათმანისა და კი ბატონო ეს ჯობია იმას რაც მანამდე მქონდა და წავედით. ამათ გავყიდი, გპირდებით. გადავალ და გავყიდი ყველაფერს. წავედით ძმებო. ქვევით რა არის ე? აი საინტერესოა ქვევით რა არის. მეაქაურობა უნდა დავათვალიერო, ბიჭო. რა არის აქ ესეთი, რომ დათვალიერება მოგინდა. მოდი ძმებო შევამოწმოთ.
აი ჯერ არ გამოსულა დღეა სამყაროში და უკვე მოკვლევისთვის რაღაც რუღაცეები გაგვიხსნა. ეს რა ვიპოვნე ბიჭო? რაღაც სოკი, ხო? გამოვში, იქით კიდევ ხედავ ამ სოკებს, ამათ შევაგროვებ. ნუ ეს სოკოები, აგერ როგორც ხედავთ, დღეს სანაპიროზე, კაი რაოდენობით იფარმება. ეხლა აქ რა უნდა ვქნა? ეს რა არის? ოპა. ეს რა არის? ეს ხუთი ხვალ უნდა მოვათრიო აქ. ოპა, მიაქციეთ ყურადღება. ჩვენი მაგიის ინსენდიოს, ანუ ნიშანია აქ. აბა. Incendio. აჰა, ясно. გასაგებია რა უნდა ვქნა. აქ. უნდა მოვიტანო ეს, მოვაგორო. აი ესე და ამას აბა. Incendio. კი ბატონო, всё. ნახეთ რა საინტერესო ადგილას გავიჩნდეთ, რა ლამაზია. როგორი კარგი განათება აქვს, როგორი ლამაზი ვიზუალი აქვს ამ ტერიტორიას. სათვალე ამოვიდა ყუთიდან, რომელსაც გავიკეთებ და დღეს всё გაკეთება, გამოკეთებებს მორჩება ჩვენი პერსონაჟი, ეს პილოტის სათვალე პროსტა. ეს რა არის ბიჭო? ესაა? ამას მაღალი ლეველი აქვს, მეგობრებო და ვერ ვიყენებ. ეს პილოტის სათვალე მაგრად არ მომწონს, მაგრამ მიმატებს რაღაცეებს და მოდი ეგეთოს. აი, დავტოვოთ ეს ტერიტორია მე გთავაზობთ, მაგრამ სანამ წავალთ, ერთი რაღაც ვცადოთ ხოლოდ და მხოლოდ რა. ეს მოვაგოროთ ერთი აქაბა. ეგება და რამე შეიცვალოს. მოდი აქ ბიჭო. ეგა. გაქრა ბიჭო? კაი, ოპა. ნახეთ რა შვებია სტუდენტები, ერთი სურვა თუ იცის ამან. კლაური თუ იცის ზურგული. მიდი აბა. რაღაც არა, იცის სურვა გწოდნია. სტაროა ჯიგრებს. დამატებითი დავალება გვაქვს მეგობრებო. მაგრამ ჩვენ ცენტრალურ მისიაზე ვართ მოსულები, არ გადაუხვიოთ ჩვენ ვიზანს. It is good to see you, my friend. Hello, Natty. How are you? I hope you've recovered from our rather eventful trip to Hogsmeade. I am well, but I have been worried about you, my friend. With Ranrock and Rookwood and Harlow after you? I'm all right at the moment. We did not speak about it at the time, but I am hoping now you might tell me why they were looking for you. მეგობრებო, მესაუბრება სხვათა შორის იმ თემასთან დაკავშირებით, ჰოქსმიტის ტერიტორიაზე რანროკი რო ნახეთ ეს გობლინი, რატო გეძებს ის და რატო ნადირო შენზეო რა, ეგ აინტერესებს. They want something that Professor Fig and I found at Gringotts. When were you at Gringotts? Just before we came to Hogwarts. In fact, it's why I was late to the sorting ceremony. A portkey brought us there after the dragon attacked our carriage. What on earth? There's one more thing. It's a bit odd, if I'm honest. Professor Fig says I have a rare connection to a powerful form of ancient magic. Is that the magic you used fighting the trolls in Hogsmeade? I think so. I'm still learning, but I can see traces of it, and I've cast magic I can't otherwise explain. I know that's a lot to absorb. It is. And I will have more questions. For now, it is safe to say that Rookwood and Harlow are a threat to both of us, to all of us, which is why I wanted to speak to you. I realized something that day in Hogsmeade. You displayed such courage fighting that troll, and Serona wasn't intimidated one bit by Rookwood and Harlow. Both of you have inspired me to take a stand of my own. What sort of stand? Men like Rookwood and Harlow are the reason my mother and I left Matibililand. I am not going to sit by and watch them destroy my new home. ამდის ვაზრობენ ბიჭო, იმენა ძლივს მორჩა, ძლივს გავიდენ. ნუ ამის თარგმნა ეხლა მეგობრებო, თავიდან ბოლომდე დამეთანხმებით შეუძლებელია. თქვენც მოусმინეთ და მეც რა თქმა უნდა დიალოგის შემდეგ გეტყვით ყველაფერს. თავიდან ბოლომდე გაიარეს თემა, უთხრა ჩვენმა პერსონაჟმა, რომ მას აქვს ძველი მაგიის, ესე ვთქვათ, შესაძლებლობები და ის არის რჩეული, კაროჩე. იმიტომ დამაგვიანდა ცერემონიაზე, რომ დრაკონი დამესხა თავსო, ნუ ამას გაუკვირდა დრაკონი და შეაქო ეხლა გოგონა ჩვენი პერსონაჟი, რომ ის არის გამორჩეული და ის არის რჩეული, კაროჩე. და რაღაც უღაცები, კაროჩე, გაიხსნენა თავის წარსულიდან, რაც მას თავში ემთხვა და ეხლა ჩვენი პერსონაჟი ეუბნება, რომ ცუდი მოსასმენია ეს ყველაფერი. Good.
Rookwood and Harlow are a dangerous pair. And the fact that they're working with Ranrock, well... All the more reason they must be stopped. Rumor has it that Theophilus Harlow runs Rookwood's day-to-day operations. Taking him down would cripple Rookwood's entire enterprise. Raklodze მიდის საუბარი და ვიღაც ტიპზე, კაროჩე, ამ ტიპს თუ დაუპირისპირდებით, Rookwood's გეგმებიო, ჩაიშლებაო რა. Understandably would not discuss details with their students. I overheard some of Rookwood's lot talking about a massive poaching operation that დიალოგები რაც ქონდა, ამ დიალოგთან შედარებით იმენა სათამაშოა მე მგონი, რამხელაზე გაიწევა ეს საუბარი. All right. But how? I am going to watch and listen, find out precisely what Harlow is up to. I shall reach out when I know more. ნუ ამ ხერლოუს კვალს გაუყვება ეს გოგონა, რა ჩანაფიქრები ექნება და რის განხორციელება შეეცდება მომავალში გამცნობებო რა. და ჩვენმა პერსონაჟმა მადლობაც გადაუხადა, კაროჩე მას რა. მეგობრებო, ანუ რა ხდება ეხლა? ამას ჩემპიონში რო ვიჯდე ეხლა, არ ვიღებდი და ვთამაშობდე. ეს დიალოგები ერთი წამით არ გახდებოდნენ მოსაწყენები რა. რა ხდება? ოპა, მთავარი მისია გაიჩნდა. მაგრამ როდესაც იღებ ეპიზოდს და რაღაცეების თარგმნა მიწევს ისე როგორც მე ვთარგმნით, ან ნახქვებს გავაცურებ. ცოტა გლეის, მაგრამ ეს დაღლა თამაშთან არაფერში უაშია. თამაში ძალიან კარგია, ნუ დამატებითი მისია მაქვს. დამატებით მისიასთან ბოდიში ცენტრალური მისიაა წინ. აჰა, ტარი ვიპონეთ. კიდე რისი პონაა შესაძლებელი? დავათვალიერებ. აქ რა ხდება? აქ რა იმალება ბიჭო? სახში უნდა შევიდე, ხო? სახში ვერ შევალ ერთი წუთი. აუ, რამდენი რამეა აქ ძმებო? I've told you repeatedly not to stray far from home, especially when I'm inside with your little sister. აბა, აქ რა არის? აუ, გადავისე უკვე რა. These horses with wings. Oh, that's enough. I'm too tired. მეგობრებო, მოიცა რა. კიდევ ერთ მექანიკას გავეცნოთ თამაშის. ეხლა ესე წამდაუწმ გადავსებული ბოდიალს და ნივთების, ასე ვთქვათ, გაფუჭებას არ ვაპირებ რა. მირჩევნია გადავიდე. სად იყო ტანსაცმლის მაღაზია ერთი გავიხსენო, რომელი იყო ტანსაცმლის მაღაზია აქ. ნუ ეს არაა ტანსაცმლის მაღაზია. აი ესაა ტანსაცმლის მაღაზია. კი ბატონო, აქ უნდა წავიდე და ტელეპორტაციას გავაკეთებ აი აქ. გავყიდი ყველაფერს, ვაფშე რაც კი მაქვს და რაც კი მაბადია. походу გავლი მაღაზიებში რაღაც რუღაცეებს შევიწენ კიდე რა. Does it get any more cozy than Hogsmeade? всё, მივიდეთ ახლა ტანსაცმლის მაღაზიაში. ჩვენ ძმა სალამი. შევიდეთ ყიდვა-გაყიდვაში და მეგობრებო, მოვიცილოთ ყველაფერი რაც კი გვაქვს რა. იმიტომ რომ არ ვიყენებ მაინც და ტყილა ვარ გადავსებული, დარწმუნებული ვარ ამათზე უკეთეს ტანსაცმელს მე მომავალში ვიპოვნი. ამათ მოვიცილებ რა. დავაი აქ, შენს დავაი აქედან. შენ აღარ გაგიკეთებ. შენს. აი ხა საინტერესო ის არის, რასაც ყიდი უკან ყიდვა მერე გამოყიდვა, ანუ გამოსყიდვა თუ შემიძლია რა. ეს რა მაგარი რაღაცაა, ნახეთ. 500-ე. ძალიან ისეთი ვიზუალი აქვს. ნუ ამაში ფულს არ დავხარჯაო. დროებით შემოძმაო. დროებით. და ამ სოფელში სხვათა შორის რამოდენიმე ყუთი შემხთა, რომელსაც უნდა მიპარვა, უნდა მიპარვოდი რა. მე მგონი ერთი ყუთი იყო აი ამ სახლში, ზევით ზედა სართულზე, აი აქ. თუ არა. ერთი ვნახავ. არა, აქ არაფერი, აი ქვევითაა. 500 ოქროიანი ყუთი, მე მგონი აი აქაა, აი. ეს ავიღოთ. აი აქ უნდა იყოს. აი ეს ყუთი. კი ბატონო. ეს გავკრიჭოთ. მე ყუთია მე მგონი, ხო? ჩახტი ხა ბიჭო, ვერ ჩადის აქ. ვერ ჩადის სიმაღლეს ეშინია ჩვენსას. ნუ ნათან დრეიკი ეს არაა და სპაიდერმენი, ან ასასინი კიდე აქ რო ჩავიდეს. ოპა, მეგობრებო, მე მგონი ძალიან კარგი რაღაც ვიპონეთ. აი ისეთი რაღაც ვიპონეთ, რაც მაგიკოს ნაღდი უნდა კონდეს და გააჩნდეს ჩემი აზრით. მაგიკოსის კოდი ვიპონე. ძალიან კაი. ერთი ასათვალეს ვაფშე მოხსნი რა, ვაფშე არ უნდა რა, არ ხდება საშინლად არ ხდება, კაროჩე.
Sometimes it seems all right to lead to ეხლა აქ Hogsmeade. საწავიდეთ, ეხლა აქ საწავიდეთ. მოდი ერთი ეგ გავიაროთ. Revelio. როგორც გითხარით, დაბალანსებული გვექნებოდა ყველაფერი, მოვიკულიოთ ტერიტორიები, აი ზევით ყუთებია, მეგობრებო, აი ამ სახლში მაგალითად. პარემესტე, ოპა, ჩვენ ძმა სალამი, კაიკაც სალამი, აქეთ გამოვალ ეხა ძმა. მე მაგიას შევცვლი, რა თქმა უნდა, სად არის ჩემი გაუჩინარების მაგია? აი აქა. აქ ჩავსვამ. გავქრები და 500 ვერცხლს თუ ოქროს, აი ესე ამოვაცლი, მოვპარავ ამას. всё. რა იყო ძმა, ხო არ დაცარიელდი შემთხვევით? ეს დაკეტილია, ხო? ეს დაკეტილია როგორც ყოველთვის. კაი, მოიცა. ერთი ზევით აქ რა ხდება? ესეც შევამოწმოთ ეს მიმართულება. აქ რა ხდება ეხლა, აბა? აქ რაღაც არის აშკარად. ოპა, კიდევ ერთი მაგიკოსის ქუდი. ეს რა არის? ესეც ქუდი და ოპა, აქ შეგვიძლია პეპელა მოვიყვანოთ, ხო? პეპელა საიდან უნდა მოვიყვანოთ? ნუ, კაროჩე, მეგობრებო, ძალიან ბევრი აქტივობაა რა, ძალიან ბევრი. პეპელა ამას საიდან ვნახო, ეხლა საიდან მოვიყვანო? ერთი წელი დავიჭეროთ. აი ეს, всё, კაი. ეხლა მოიცა. კრაფტინგისთვის, რავი, ჩემი მხრიდან ყველაზე სწორი ჯერჯერობით რისი გაკეთებაც შეიძლება, გამოგვადგეს, იქნება მცენარეების, ესე ვთქვათ, თესლების შეძენა, მეგობრებო, მოდი ეგ ვიყიდოთ. Greetings. Please, take your time looking about. ეს რა არის? ნუ ესენი მე მგონი ყველა ვიყიდოთ ჯობია რა. ესეც კი ბატონო, ყველას ვიყიდი. Now, you let me know if there's anything else I can help you with. აი ესე მირჩევნია. აი კი ბატონო, ეს რა არის? ეს მე მგონი სასუქია, ბიჭო. ეს მე მგონი სასუქია. ერთ გამოვუშვი ერთი ორივე რა. კაი, მეგობრებო, რა ვიცი. მოდი ესეთი რაღაც გავაკეთოთ ახლა ჩვენ აქ. ამ ადგილას დღევანდელი ეპიზოდი დავასრულოთ. შესანიშნავი არაჩვეულებრივი ეპიზოდი გამოვიდა. იქიდან გამომდინარე, დღევანდელ ეპიზოდში მოკვლევაც ჰქონდა, მთავარი მისიებიც ჰქონდა, ყიდვა-გაყიდვაც ჰქონდა და პერსონაჟის გაზმანვაც ჰქონდა. ნუ მომავალ ეპიზოდში ნახოთ რის ესე ვთქვათ, საით წასვლას და რის შემოთავაზებას შეეცდება ეს თამაში. დროებით არ დაგავიწყდეთ და ლაიქება, ჩემი არხის გამოწერა და ზარის გლაკის გააქტიურება. ჩვენ კიდე შევხვდებით ამ შესანიშნავი თამაშის ახალ ეპიზოდში. დროებით მეგობრებო და მადლობა ყურადღებისთვის. აბა ჰე.